ქართველი ერის ცხოვრებაში არის ისეთი მნიშვნელობის მოვლენები, რომლებიც განსაკუთრებულ და წარუშლელ კვალს ტოვებს მთელი ერის ცხოვრებაში, მის ისტორიაში. ასეთი მნიშვნელობის მოვლენაა საქართველოს უძველესი სამოციქულო ეკლესიისთვის ჯერ ავტოკეფალიის მოპოვება, ხოლო შემდგომ მისი საყოველთაო აღიარება. ჩვენმა საზოგადოებამ კარგად იცის, რომ 1811 წელს რუსეთის იმპერატორის არაკანონიკური გადაწყვეტილებით, რაც იყო მსოფლიო კრებათა კანონების ყოვლად უხეში დარღვევა, გაუქმდა უძველესი ავტოკეფალია. ქართველი ერის მოწინავე ნაწილი, მათ შორის წმინდა პატრიარქები, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა მღვდელმთავრები, საერო პირები, საზოგადო მოღვაწენი არ შეგვიებიან ამ ფაქტს და მათი საერთო ძალისხმევა იყო მიმართული იმისკენ, რომ ეს უძველესი ავტოკეფალია საქართველოს ეკლესიას კვლავ დაებრუნებინა. ეს იყო ერთგვარად გამთლიანება საქართველოს საზოგადოების მოწინავე ნაწილის, რომ სიცოცხლის გაწირვის ფასად, ყოველგვარი ძალისხმევის ფასად ეკლესიას დაბრუნებოდა მისი უძველესი ავტოკეფალია, რაც გულისხმობდა ისტორიული სამართლიანობის აღდგენას. ჩვენმა საზოგადოებამ ასევე კარგად იცის, რომ 1917 წლის 12 მარტს ძველი სტილით, ხოლო ახალი სტილით 25 მარტს საქართველოს უძველეს და წმინდათა წმინდა ტაძარში, სვეტიცხოველში გამოცხადდა ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა, რამაც საყოველთაო სიხარული გამოიწვია მთელს ქართველ ერში. თუმცა სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების უდიდესი ნაწილი საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიას არ აღიარებდა. ასევე არ აღიარებდნენ ისინი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქო ღირსებას და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ტიტულს, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდ დაბრკოლებას ქმნიდა ეკლესიის სრულყოფილი მსახურებისთვის. საერთაშორისო ასპარეზზე ეს რა თქმა უნდა ცხადი იყო, რომ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია აბსოლუტური უმრავლესობისთვის აღიარებული არ იყო და ბუნებრივია ასეთ დამოკიდებულებასთან შეგუებაც შეუძლებელი იყო. ასე გაგრძელდა 1990 წლის 4 მარტამდე, როდესაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნიტარის ილიამ მეორეს კონსტანტინოპოლის მთავარ ეპისკოპოსმა და მსოფლიო პატრიარქმა დიმიტრიოსმა გადასცა საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის უძველესი ავტოკეფალიის ცნობისა და მტკიცების სიგელი. ასევე საპატრიარქო ღირსების და საპატრიარქო ტიტულის აღიარებისა და ცნობის და მტკიცების სიგელი, რაც რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო. სავსებით სამართლიანად აღინიშნა ქართველ ერში ამ ფაქტის მნიშვნელობა, რომ ამ ირიდან უკვე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიას ვეღარავინ ვეღარ მოექცეოდა ისე, როგორც ეს მოხდა 1811 წელს. რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში, როდესაც ვერ მოხერხდა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საყოველთაო ავტოკეფალიის აღიარება, ამის უმთავრესი მიზეზი იყო ის მწირი საბუთები, რითაც შეიძლებოდა დადასტურება ამ უძველესი ავტოკეფალიის. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნიტარესმა ილიამ მეორემ აღსაყდრების დღიდან მისდან დაისახა, რომ აუცილებელი იყო ყოველგვარი ძალისხმევის ფასად ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების მხრიდან საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარება. სიონის საკათედრო ტაძარში გაიმართა მე-12 საეკლესიო კრება, რომელმაც ღვთისნებით საქართველოს უძველესი სამოციქულო ეკლესიის ტახტზე საქართველოს ეკლესიის საჭედპყრობელად კათოლიკოს პატრიარქად აირჩია უწმინდესი და უნიტარესი ილიამ მეორე. ბუნებრივია, რომ ამ გზაზე, რაც პატრიარქს ჰქონდა მიზნად დასახული, უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა როგორც ადგილობრივ საისტორიო წყაროებს, ისევე უცხოურ ენაზე არსებულ საისტორიო წყაროებს, მათ შორის კანონიკური სამართლის უდიდესი სპეციალისტების კომენტარებს მსოფლიო საეკლესიო კრებების კანონებზე. კათოლიკოს პატრიარქი ძალიან დიდ თანმიმდევრულობას და ძალისხმევას იჩენდა, რომ ამ საისტორიო ფაქტებზე დაყრდნობით შესაძლებელი გამხდარიყო ავტოკეფალიის აღიარება ყველა ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ. მისმა განსწავლულობამ, მისმა თანმიმდევრულმა და მტკიცე პოლიტიკამ თავისი სასურველი შედეგი გამოიღო.
საქართველოს საპატრიარქოს არქივი ინახავს წერილებს, რომელთაც პატრიარქი მიმართავდა ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების მეთაურებს, მათ შორის სოფლიოს საპატრიარქოს, ალექსანდრიის, ანტიოქიის, იერუსალიმის ეკლესიების მეთაურებს და ამ ისტორიულ ფაქტებზე დაყრდნობით და იმ უდიდესი ტრადიციის გათვალისწინებით, რაც უკავშირდება საქართველოს უწმინდეს ეკლესიას და ემტკიცებინა და ეჩვენებინა მათთვის, რომ ისტორიული ავტოკეფალიის აღდგენა აუცილებელი იყო და რომ ეს იქნებოდა, რა თქმა უნდა, ის სამართლიანობა, რასაც ეკლესია ყოველთვის უნდა ეფუძნებოდეს. გადამწყვეტი მნიშვნელობის მოვლენა იყო როდოსზე გამართული კრება, რომელსაც მსოფლიო ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების უმაღლესი წარმომადგენლები ეწრებოდნენ. პატრიარქის მტკიცე პოზიციამ, შეუალმა პოზიციამ, მისმა ძალისხმევამ, რომ ეს არის ისტორიული სამართლიანობა საქართველოს ეკლესიისთვის და არაღიარება საქართველოს ეკლესიის უძველესი ავტოკეფალიის არის დანაშაული და ყოვლად შეუსაბამო ეკლესიური ცხოვრებისთვის და რა თქმა უნდა იმ ტრადიციისთვის, რაც ამ ეკლესიასთან არის დაკავშირებული, თავისი სასურველი შედეგი გამოიღო, დაიწყო მოლაპარაკებები მსოფლიოს საპატრიარქოსთან, რომ არა ახლად მინიჭებოდა საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალი, არამედ მომხდარიყო იმ უძველესი ავტოკეფალიის აღიარება. პატრიარქი ამასთან დაკავშირებით უაღრესად მტკიცე პოზიციას იჩენდა და როდესაც 1990 წელს მსოფლიო პატრიარქმა დიმიტრიოსმა ეს რწმუნებისა და მტკიცების სიგელები გადასცა კათოლიკოს პატრიარქს, რაც უკავშირდება ამ ისტორიული ავტოკეფალიის აღიარებას, საპატრიარქო ღირსებას და პატრიარქის ტიტულს, ეს იყო უკვე საბოლოო გამარჯვება და დაგვირგვინება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიისთვის ბრძოლისა, რაშიც განსაკუთრებულია ღვაწლი კათოლიკოს პატრიარქ ილიამ მეორისა. ქართველი ერისთვის ყოველთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ეკლესიურ ცნობიერებას, ისევე როგორც ეროვნულ ცნობიერებას და ის მოვლენები, რაც საქართველოს ეკლესიასთან არის დაკავშირებული, უდიდესი ყურადღების ქვეშ არის ყოველთვის. ასეთი მნიშვნელობის მოვლენა, რა თქმა უნდა, აღინიშნება დიდი მარხვის პირველ კვირას, როდესაც მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს მართლმადიდებლობის ზეიმს, რაც მართლმადიდებლობის საბოლოო გამარჯვებას ნიშნავს იმ ერესებზე, რომელიც დრო და დრო სხვადასხვა ეპოქაში თავს იჩენდა ეკლესიის წიაღში, უპირისპირდებოდა ჭეშმარიტ მოძღვრებას და ეს საყოველთაო დღესასწაულია მთელი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. ამ მოვლენას საქართველოში, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედ ქვეყანაში, უდიდესი ღირსების მქონე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიაში ასევე ემატება იმ მოვლენის აღნიშვნა, რასაც ადგილი ჰქონდა კონსტანტინოპოლში 1990 წლის 4 მარტს, როდესაც ისტორიულ სამართლიანობაზე აქცენტირებით მსოფლიო პატრიარქმა დიმიტრიოსმა საქართველოს უწმინდეს კათოლიკოს პატრიარქს ილიამ მეორეს საზეიმო ვითარებაში გადასცა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის უძველესი ავტოკეფალიის ცნობისა და მტკიცების სიგელი და ამასთან ერთად საპატრიარქო ტიტულის ცნობისა და მტკიცების სიგელები. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია საპატრიარქო ღირსებაში იყო აყვანილი ჯერ კიდევ უძველეს დროში. კათოლიკოს პატრიარქად უკვე იწოდება მელქისედეკი მე-11 საუკუნეში, რაც ხას უსვამს იმას, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას საპატრიარქო ღირსება გააჩნია. ავტოკეფალიისთვის ბრძოლა ურთულესი იყო და უდიდეს მადლიერებას იმსახურებს ყველა ის საერო თუ სასულიერო მოღვაწე, რომელმაც უდიდესი ძალისხმევა მიმართა და სიცოცხლის გაწევის ფასად იბრძოდა ამ ავტოკეფალიის მოპოვებისთვის და ამავე დროს ასევე უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ამ ავტოკეფალიის უკვე მოპოვებული ავტოკეფალიის საყოველთაო აღიარება მოხდა 1990 წლის 4 მარტს, რასაც ჩვენი წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია მართლმადიდებლობის ზეიმზე აღნიშნავს ყოველწლიურად და ამ აღიარებაში სრულიად განსაკუთრებულია საქართველოს უწმინდესი და უნიტარესი პატრიარქის ილიამ მეორის ღვაწლი. ეს არის ის ღვაწლი, რომელმაც საბოლოოდ დაუსვა წერტილი ყველა იმ გაურკვევლობას და კითხვას, რაც შეიძლებოდა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის უძველეს ავტოკეფალიასთან არსებულიყო. ბუნებრივია, რომ მთელი ერისთვის ასეთი მნიშვნელობის მოვლენა უყურადღებოდ ვერ დარჩება, რამდენადაც საქართველოს მოსახლეობის ყურადღება ყოველთვის არის ეკლესიისკენ, საქართველოს პატრიარქისკენ, მისი უდიდესი ღვაწლისკენ, რა თქმა უნდა და ბუნებრივია, რომ უპირველესად ეს მილოცვა ეკუთვნის პატრიარქ ილიამ მეორეს, მის უწმინდესობას, რომელმაც განუზომელი ღვაწლი და ამაგი დასდო საქართველოს ჩვენს ხალხს,
და უდიდესი სიმშვიდის საფუძველია ჩვენთვის, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ღვთისნებით და ღვთის დახმარებით, სულიერი მხნეობით ევედრება მერს მთელი საქართველოსთვის.